გამარჯობა. მე ვარ დარინა მეტრეველი, ისტორიისა და ქართულის რეპეტიტორი. ამ რუბრიკაში მე გიზიარებთ აბიტურიენტების ესეების გეგმებს და თქვენთან მაქვს შემდეგი შემოთავაზება. შეგიძლიათ გამომიგზავნოთ თქვენ მიერ დაწერილი ესე ან ტექსტის გააზრება, რომლის ფართობიც არ აღემატება რვეულის ორ გვერდს ან A4 ფორმატის ორ გვერდს. და პირველ ნაშრომს გავასწორებ უფასოდ, ხოლო ყოველი შემდგომი ნაშრომის გასწორება ეხება 20 ლარი. გაგრძელებთ მეექვსე ესეს გეგმით. არსებობს მოსაზრება, რომ წარმატების მიღწევა შეუძლებელია პოპულარობისა და დიდებისკენ სწრაფვის გარეშე. შესავალი: იმისთვის, რომ გავიგოთ, რა კავშირშია პოპულარობისა და დიდებისკენ სწრაფვა წარმატების მიღწევასთან, ჯერ უნდა გავარკვიოთ, რა არის წარმატება. პოპულარობა და დიდება ყველასთვის გასაგებია, თუ რას ნიშნავს. უმარტივესად რომ ვთქვათ, წარმატება არის, როდესაც ადამიანი აკეთებს რაღაც საქმეს, რომელიც კარგად გამოსდის, და ეს სხვებმაც იციან. შესაბამისად, არსებობს მის საქმიანობაზე მოთხოვნა და დაინტერესება. წარმატება შესაძლოა დაკავშირებული იყოს ფულთან ან სოციუმში მხარდაჭერის მოპოვებასთან, რაც სულ სხვა ხასიათის და უფრო ძლიერი ვალუტაა, ვიდრე ფული. თავიდანვე უნდა აღინიშნოს ის, რომ არ არის აუცილებელი წარმატებას მოყვეს პოპულარობა და დიდება. დიახ, როდესაც წარმატებული ხარ, შენი საურთიერთო წრე ფართოვდება და მეტ ადამიანს უნდა შენთან საქმის დაჭერა. მაგრამ არსებობს ხელოვანების, მწერლების, მომღერლების, მოცეკვავეებისა და პოლიტიკოსების წარმატებისგან განსხვავებული, გაცილებით წყნარი წარმატებები. ძირითადი ნაწილი: შესაძლოა იმ დებულებაში, რომ წარმატების მიღწევა შეუძლებელია პოპულარობისა და დიდებისკენ სწრაფვის გარეშე, იგულისხმება იმგვარი წარმატება, რომელიც ფართო ცნობადობას გულისხმობს. და თუ კი ადამიანი დაკავებულია იმ საქმით, რომელიც სავარაუდოდ მოუტანს დიდ ცნობადობას, მაგრამ ამავდროულად არ ესწრაფვის პოპულარობასა და საჯაროობას, ის დაიტანჯება. თას ვერ გაართმევს და დიდი ალბათობით უარს სიტყვის თავისი საქმიანობის შედეგებზე, რაც ნიშნავს წარუმატებლობას, რადგან წარმატება არაა ერთჯერადი, მას მუდმივად ტონუსში ყოფნა და მიღწეულის გაზრდა ან შენარჩუნება სჭირდება. აქ მოიყვანეთ მაგალითები, რომლებშიც ადამიანები დაკმაყოფილდნენ მიღწეულით და შედეგად სტაგნაციის გზას დაადგნენ. მეორე მხრივ, შესაძლოა ადამიანი მოღვაწეობდეს იმ სფეროში, რომელში წარმატებულობას გულისხმობს პოპულარობას, მაგრამ ამ პოპულარობაზე მას არ ჰქონდეს არანაირი ფსიქოლოგიური მიმართება ან დამოკიდებულება და უბრალოდ აკეთებდეს თავის საქმეს ხალხის მხრიდან დიდი ინტერესისთვის ყურადღების მიუქცევლად. აქ მოიყვანეთ მაგალითები, თუ კი ასეთი რამ გახსენდებათ. მეტიც, პოპულარობისა და დიდებისკენ სწრაფვა შეიძლება რაღაც ეტაპზე დამაბრკოლებელიც კი აღმოჩნდეს, თუ კი გვექნება მასზე ფსიქოლოგიური დამოკიდებულება და ეს იქნება ჩვენი საქმიანობის უმთავრესი მიზეზი და მიზანი. რადგან თუ კი რაღაც დროის განმავლობაში ადამიანი ვერ დაინახავს, რომ თავისმა საქმემ დიდი ცნობადობა მოუტანა, მას დაეკარგება მოტივაცია და გაჩერდება, რის გამოც მას გვერდით ჩაუვლის პოტენციური წარმატება. და ასევე აქაც მოიყვანეთ გამოთქმული აზრის შესაბამისი მაგალითები. დასკვნა: წარმატების მისაღწევად არ ღირს ორიენტაციის აღება პოპულარობაზე, რადგან პოპულარობა არის წარმატების შესაძლო შედეგი და არა თავად წარმატების საფუძველი. წარმატების საფუძველი კი არის მიხვდე, თუ რისი ნიჭი გაქვს და მოხლჩაუხრელად, მეთოდურად, ჯიუტად განაგრძო მისი განვითარება, მიუხედავად დაგვიანებული პოპულარობისა. ბევრი ადამიანი თავსანებებს იმას, რაც კარგად გამოსდის, იმიტომ რომ ვერ ხედავს იმ შედეგს, რაც საზოგადოებაში წარმატების საზომად არის მიჩნეული. სამწუხაროდ, ერთ-ერთი ასეთი საზომი არის პოპულარობა, დიდება ან დიდძალი ფული. ამგვარი მიდგომის დროს უყურადღებოდ რჩება ის მომენტი, რომ ნიჭზე დამყარებული საქმიანობა ადამიანს დიდ სულიერ კმაყოფილებას და სიმშვიდეს ანიჭებს, რაც საბოლოო ჯამში მიიყვანს მას სხვა შესაძლო შედეგებამდე. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ თუ კი შენ საქმეში პროფესიონალი ხარ და მოხლჩაუხრელად შრომობ, აუცილებლად მზად უნდა იყო იმ დროისთვის, როდესაც მოვა პოპულარობა. ეს მზაობა საჭიროა იმდენად, რამდენადაც მასშტაბურმა ინტერესმა მისი პერსონის მიმართ, რასაც გარკვეული საფრთხეები ახლავს, შესაძლოა ფსიქოლოგიურად შეარყიოს და მოსპოს ადამიანი. მეშვიდე ესეს გეგმა: ტოლერანტობა არ ნიშნავს უპრინციპობას. იგი გულისხმობს საზოგადოების წევრების მიერ ურთიერთდათმობების საფუძველზე მიღწეულ შეთანხმებას. შესავალი: სრულიად ვეთანხმები ტოლერანტობის როგორც ტერმინის განმარტებას და ვემხრობით ტოლერანტულ აზროვნებასა და მოქცევას. თუმცა, როდესაც ტოლერანტობა რეალობაში ხორციელდება, მას აქვს უკუჩვენებები. რადგან ზოგიერთი სააზროვნო სისტემა მეტად მიდრეკილია განსხვავებული აზრის მიღებისა და ძველის გადააზრებისკენ, ზოგი კი ნაკლებად.
ცხოვრებაში ტოლერანტობა ჰგავს სიტუაციას, როდესაც ადამიანს ემეგობრები, მაგრამ ის არ გემეგობრება. იმ განსხვავებით, რომ თუ კი ადამიანი მეორე ადამიანს უბრალოდ გვერდს აუვლის, ორი ურთიერთსაწინააღმდეგო ხასიათის კულტურის წარმომადგენლები, როდესაც ისინი შეზღუდულ ტერიტორიასა და რესურსებში იმყოფებიან, იბრძვიან გავლენისა და ქონებისთვის. დიახ, გავლენისა და ქონებისთვის ცალკეული ინდივიდებიც იბრძვიან, კულტურული კუთვნილების მიუხედავად, მაგრამ განსხვავებულ კულტურულ ჯგუფში ყოფნა ამძაფრებს ერთმანეთის მტრებად აღქმას, მით უმეტეს თუ ორი კულტურის განსხვავებული ღირებულებები ურთიერთგამომრიცხავი შინაარსისაა. ძირითადი ნაწილი. ტოლერანტობის მთავარი პრობლემა ისაა, რომ რიგ შემთხვევებში ის აღმოჩნდება ხოლმე ცალმხრივი. მთელი პრობლემა იმაშია, რომ ორი კულტურის ან სუბკულტურის შეჯახებისას ერთი მათგანის წარმომადგენლებში ტოლერანტობის საჭიროება შეიძლება იყოს გაცნობიერებული, ხოლო მეორის მიმდევრებში პირიქით. როდესაც ტოლერანტობაზე ვსაუბრობთ, მხედველობიდან არ უნდა გამოგვჩეს ის, რომ ტოლერანტობა როგორც ტერმინი და როგორც მოვლენა წამოსულია ევროპიდან, ანტიკურ კულტურულ მემკვიდრეობასა და ქრისტიანულ იდეებზე დაყრდნობით. ჰუმანური იდეები გაფორმდა და გავრცელდა ევროპულ კულტურაში. დიახ, ევროპელები, ქრისტიანები ხვდებიან, რომ საჭიროა სადავო საკითხები არა ომით და სისხლისღვრით, არამედ მოლაპარაკებით და დათმობებით გადაიჭრას. მაგრამ მეორე საკითხია, რამდენად ტოლერანტულია ქრისტიანული კულტურის მიმართ ის კულტურა, რომლისკენაც მიმართულია ევროპული ტოლერანტობა და ჰუმანიზმი. მაგალითად, ფიქრობენ თუ არა მუსულმანები, რომ მათ უნდა აღიარონ ევროპული ღირებულებები, მაგალითად, შეარბილონ ქალებთან დამოკიდებულება. ყურანი და შარიათი ვერ იტანს ცვლილებებსა და გადააზრებებს. ჩნდება გონივრული ვარაუდი იმისა, რომ თუ კი ერთი კულტურა გამოიჩენს ტოლერანტობას მეორის მიმართ და შეუშვებს მას თავის წიაღში, ხოლო მეორე უბრალოდ ისარგებლებს ამ შესაძლებლობით და თვითონ პირველის მიმართ იგივეს არ გააკეთებს, არ შეასუსტებს თავდაცვას, მაშინ დროის საკითხია, როდის შთანთქავს მეორე უფრო ჯიუტი კულტურა პირველს, უფრო დამყოსსა და გახსნილს. ეს იქნება ტრაგედია იმდენად, რამდენადაც ხალხს უფრო თავისუფლად ეცხოვრება დამყოლ და გახსნილ კულტურებში, რომლებიც აღიარებენ ადამიანის ინდივიდუალიზმსა და მის თავისუფალ ნებას გასაქანს აძლევენ, არ ბოჭავენ რა მას საზოგადოებრივი აზრით თუ რეალური ფიზიკური წინააღმდეგობით. დასკვნა: მე ვისურვებდი, რომ ევროპულ კულტურას ჰქონოდა მეტი ტოლერანტობა თავისი სუბკულტურების მიმართ, მაგრამ ნაკლები მათ მიმართ, ვისი წარმოდგენებიც პრინციპულად ეწინააღმდეგება და გამორიცხავს დასავლურ ცხოვრების წესსა და აზროვნებას. არ ვიზიარებ იმ აზრს, რომ ყველა კულტურა თანაბრად ღირებულია, რადგან კულტურის ღირებულების საზომად ადამიანის ფსიქოლოგიურ და ფიზიკურ კომფორტს მივიჩნევ. ზოგიერთ კულტურაში, ზოგიერთი ხალხების მენტალიტეტში არის იმგვარი წარმოდგენები და ტრადიციები, რომლებიც გამორიცხავს ადამიანის ფუნდამენტური უფლებების განხორციელებას. ყველაზე დიდი პრობლემა ისაა, რომ ასეთი კულტურები არ არიან მიდრეკილნი სხვა კულტურების თავის გვერდით ატანისკენ. და თუ კი მათ გვერდით აღმოჩნდებიან ადამიანები, რომლებიც ხვდებიან ტოლერანტობის საჭიროებას, ეს ადამიანები უფრო დიდი ალბათობით დაექვემდებარებიან დისკრიმინაციას ან ასიმილაციას აგრესიული კულტურის წარმომადგენელთა მხრიდან. ფიქრობ, რომ ევროპულმა კულტურამ, რომელიც დღესდღეობით ყველაზე თავსებადია ადამიანის ჰარმონიულ არსებობასთან, უნდა შეამცირდეს ტოლერანტობა აგრესიული კულტურების მიმართ და ყველაფერი უნდა იყოს მასში შეჭრილი არატოლერანტული მასების ევროპულ კულტურაში ასიმილაციისთვის, რაც პირველ რიგში დასალური ღირებულებების პროპაგანდით უნდა მოხდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში, თუ კი ძალთა თანაფარდობა გადაინაცვლებს არატოლერანტული და ექსპანსიური კულტურების მხარეზე, ეს იქნება ზოგად საკაცობრიო ტრაგედია. ძალიან გთხოვთ, დააფიქსიროთ ამასთან დაკავშირებით თქვენი აზრი. დისკრიმინაცია არის საზოგადოების ერთი ჯგუფის მიერ მეორე ჯგუფის უფლებების შეზღუდვა ან დარღვევა მასზე უპირატესობის მოპოვების მიზნით. გაიაზრეთ ამ ტერმინის არსი და ისე შეასრულეთ ქვემოთ მოცემული დავალება. და ესეც დებულებაა ამგვარი: ის, ვინ სხვას ჩაგრავს და ავიწროებს, თავადაც დისკრიმინაციის მსხვერპლია. შესავალი: როდესაც საზოგადოების ამა თუ იმ ჯგუფის თუ ამა თუ იმ წევრის დისკრიმინაცია ხდება, ეს თავისთავში გულისხმობს რაღაც სარგებელს იმისთვის, ვინც ან რომელი ჯგუფიც ახდენს დისკრიმინაციას. ადამიანის რომელიმე უფლების მიზანმიმართული დარღვევა ემსახურება ამ ადამიანის რაღაც კუთხით ექსპლუატაციას, მისი ფიზიკური, გონებრივი თუ ფსიქიკური რესურსების ბოროტად გამოყენებას. მაგალითად მოვიყვან ყველაზე თვალსაჩინო ნიმუშებს. ამერიკელი კოლონისტები სპეციალურად ნერგავდნენ მოსახლეობაში შავკანიანთა შესახებ დამამცირებელ წარმოდგენებს, საიმისოდ, რომ წაერთვათ მათთვის არჩევანის საშუალება. მათთვის, ანუ შავკანიანებისთვის. საერთოდ მათთვის არჩევანის საშუალება და დაემონებინათ ისინი პლანტაციებში სამუშაოდ.
ვინც ამას აკეთებდა, ის იყო არაიმდენად ქსენოფობიის მსხვერპლი, რამდენადაც მიზანმიმართულად ცდილობდა დაემონებინა შრომისუნარიანი ადამიანები მატერიალური სარგებლის მისაღებად. პლანტატორებს ხომ სპეციალურად გადაჰყავდათ აფრიკის ხალხები ამერიკაში. და მეორე მაგალითი. ქალების სქესის ნიშნით დისკრიმინაცია უხსოვარი დროიდან მოდის. ქალებს შთააგონებენ თავიან სულიერ და გონებრივ არასრულფასონებას და დამოკიდებულებას მამაკაცზე, საიმისოდ, რომ შეუზღუდონ არჩევანი გააჩინონ თუ არა ბავშვები. გარდა ამისა, ქალებს შთააგონებენ, რომ სახლის საქმეები მათი ხვედრია. ამ ყველაფერს შემზარაობას მატებს ის ფაქტორი, რომ საზოგადოება ქალისთვის დაკისრებულ ფუნქციებს აუფასურებს და ამავდროულად იმავე ფუნქციებს უთვლის მათ გარდაუვალ მოვალეობად, რომელთა შესრულების გარეშეც ისინი ვერავითარ შემთხვევაში ვერ იგრძნობენ ბედნიერებას. ამ აზრებს გოგონებს ბავშვობიდან უნერგავენ. ბიჭებს სრულიად განსხვავებულ აზრებს შთააგონებენ. შედეგად ისე გამოდის, რომ ქალებსა და კაცებს ურთიერთსაწინააღმდეგო მიზნები და იმპულსები ამოძრავებთ. წარმოიდგინეთ საზოგადოება, რომლის წევრებსაც ურთიერთგამომრიცხავი მიზნები აქვთ. ჩვენ უკვე ცხოვრობთ მასში. ძირითადი ნაწილი. დისკრიმინაციას საფუძვლად უდევს ქსენოფობია, შეუგუებლობა განსხვავებულთან და უცნობთან. მიუხედავად იმისა, რომ ქსენოფობია არის იმპულსური და გაუცნობიერებელი მოვლენა, რომელსაც ადამიანი ხშირ შემთხვევაში ვერ იაზრებს და მიყვება თავის შიშებს, საზოგადოების რაღაც ჯგუფის დაჩაგვრით მჩაგვრელი ყოველთვის იღებს რაღაც სარგებელს და ამ დისკრიმინაციას რიგ შემთხვევებში აქვს სრულიად გააზრებადი და ზედაპირზე მყოფი მიზნები. რიგ შემთხვევებში თავდაპირველად დისკრიმინაცია იწყება გააზრებულად. ფილმი „დოგვილი“ მაგალითად. შემდეგ კი საზოგადოება მას თაობების განმავლობაში ან ინერციით მიჰყვება. ამიტომ დისკრიმინაციის განხორციელებელი შეიძლება ვერც კი ხვდებოდეს, თუ რატომ ჩაგრავს ამა თუ იმ ნიშნის მატარებელ ადამიანს. ყველაზე ხშირია ის მოტივი, რომ განსხვავებული ადამიანებისგან მომდინარეობს რაღაც საფრთხე და თუ მათ სრული გასაქანი მიეცემათ, მოიტანენ უბედურებას საზოგადოების უფრო დიდი ჯგუფისთვის. გააზრების ხარისხზე ყურადღებას იმიტომ ვამახვილებ, რომ მივუახლოვდე ესე საკითხს: არის თუ არა სხვის იმ ჩაგვრელი თავადაც ამ ჩაგვრის მსხვერპლი? სხვა სიტყვებით, ზარალდება თუ არა დისკრიმინატორი რამენაიდად თავისივე საქციელით. როდესაც ადამიანი საკითხს გონივრულად უდგება და ცდილობს რამდენიმე ნაბიჯის ერთდროულად გათვლას, ის მაინც შეიძლება გახდეს გაუთვლელი დეტალებისგან დაზარალებული. ჩატანილი ქმედებისგან დაზარალების შესაძლებლობა გაცილებით დიდია, როდესაც გაუაზრებლად მოქმედებთ. ეს დისკრიმინაციასაც ეხება. და აქ მოიყვანეთ იმგვარი დისკრიმინაციის მაგალითები, როდესაც ხანგრძლივ მომავალში დისკრიმინატორებს მიადგათ რაღაც სახის ზიანი. შეგიძლიათ განავცოთ ზემოთ მოყვანილი მაგალითები შავკანიანებისა და ქალების შესახებ. დასკვნა: მიუხედავად იმისა, რომ დისკრიმინაციისგან მომდინარე სარგებელი აქ და ახლა მიიღება, მნიშვნელობა არ აქვს მატერიალურია თუ აბსტრაქტული ან გააზრებული თუ გაუაზრებელი, და დისკრიმინატორი იღებს იმას, რის გამოც ეწევა დისკრიმინაციას, სხვისი მჩაგვრელი სამომავლოდ უნდა მოელოდეს თავისი ქმედების არასასურველ შედეგებს. გამომდინარე იქიდან, რომ დისკრიმინაცია ძირითადად მიმართულია ადამიანის თვითგამოხატვისა და თავისუფლად ცხოვრების წინააღმდეგ, დისკრიმინატორები თავიანთ თავსაც წამგებიან მდგომარეობაში იგდებენ, რადგან სხვა დროს შესაძლოა თავადაც დასჭირდეთ იმავე სახის თვითგამოხატვა, რასაც უზღუდავენ სხვებს, და მოუხდეთ დაპირისპირება რიგიდულ მასასთან, რომლის მხარესაც ადრე იყვნენ. უდავოა, რომ დისკრიმინატორები უზღუდავენ რა სხვადასხვა შესაძლებლობებს საზოგადოების რაღაც ჯგუფებს, სამომავლოდ საკუთარ თავსაც აკლებენ იმავე შესაძლებლობებს. ქსენოფობია არის შიში, რომელიც უცხო კულტურის განსხვავებული ადამიანების მიუღებლობასა და მათ მიმართ მტრულ დამოკიდებულებაში გამოიხატება. გაიაზრეთ ამ ტერმინის არსი და ისე შეასრულეთ ქვემოთ მოცემული დავალება. და ეს დებულებაა შემდეგი: ქსენოფობია ფეხს ვერ მოიკიდებს თავისუფალ და განათლებულ საზოგადოებაში. შესავალი: საიმისოდ, რომ გავარკვიოთ, რა პერსპექტივა აქვს ქსენოფობიას თავისუფალ და განათლებულ საზოგადოებაში, ჯერ პასუხი უნდა გავცეთ კითხვას, თუ რას ვუწოდებთ თავისუფალ და განათლებულ საზოგადოებას. ვინ არის განათლებული ადამიანი? ის, ვინც ნაკითხია და ბევრი რამ გაუგია მის გარშემო თუ ცხრამთასიქით არსებული მოვლენების შესახებ, თუ ის, ვინც დაჯილდოებულია ემოციური ინტელექტით, აქვს თანაგრძნობა სხვისი ტკივილების მიმართ და პატივს სცემს სხვების უფლებებს, ასევე შეუძლია პიროვნული შიშების გადალახვა. არაა ნათელი არც ის, თუ რა იგულისხმება თავისუფალ საზოგადოებაში. კაპიტალისტურ წყობაში ერთს ყოველთვის შეეშინდება მეორის, რომ ამ მეორემ არ წაართვას ქონება, და ეს შიში მით უფრო ძლიერი იქნება, რაც უფრო განსხვავებული კულტურის ან შეხედულებების მქონე ადამიანს შეხვდებით. ეს არის ის მთავარი მოტივი, რაც გვაშინებს მეორე ადამიანში.
საინტერესოა, რისგან უნდა გათავისუფლდეს საზოგადოება საიმისოდ, რომ აღარ შეეშინდეს მატერიალური საყრდენის დაკარგვის. კერძოდ კი იმის, რომ უცხოტომელები შემოესევიან და მის სახლკარს დაიკავებენ. თავად მას კი მონად აქცევენ. მოგეხსენებათ, რომ კანონიერი სახელმწიფოს არსებობა არაფრის გარანტია არაა, როდესაც უმრავლესობა ამ კანონების საწინააღმდეგოდ შეთანხმდება. ძირითადი ნაწილი. საზოგადოება შეიძლება იყოს დემოკრატიული, ანუ თავისუფალი ტირანიისგან, ან სუვერენული ქვეყნის მოქალაქეთა ერთობლიობა, ანუ თავისუფალი სხვა სახელმწიფოს მხრიდან ოკუპაციისგან. მაგრამ ის მთავარი ფაქტორი, რაც გვაშინებს სხვა და თან უცხო კულტურის წარმომადგენელ ადამიანში, ან მატერიალური ბაზისის დაკარგვა, არ მოგშორდება. მიუხედავად იმისა, არის თუ არა საზოგადოების უდიდესი ნაწილი ნაკითხი. გავხსენოთ მეოცე საუკუნის პირველი ნახევრის გერმანია. ფაშიზმმა ფეხი მოიკიდა როგორც გაუნათლებლებში, ისე განათლებულებში. მეტიც, სწორედ ნაკითხმა ადამიანებმა დაუდეს იდეოლოგიური საფუძველი გერმანელი ხალხის არიული წარმომავლობის თეორიასა და მის უპირატესობას სხვა ხალხებთან შედარებით. აქ მოიყვანეთ სხვა მაგალითებიც, როდესაც განათლებულმა ადამიანებმა მხარი დაუჭირეს ქსენოფობიურ იდეებს. თუკი განათლებულობაში ნაკითხობას ვიგულისხმებთ, ხშირად ადამიანი ბევრს კითხულობს მხოლოდ იმიტომ, რომ მას აქვს რაღაც აკვიატებული იდეა, რომლის განსამტკიცებლადაც აგროვებს ფაქტობრივ და იდეოლოგიურ ბაზას. ხოლო ეს აკვიატებული იდეა სრულიად შესაძლებელია მიმართული იყოს რაღაც ნიშნით განსხვავებული ადამიანების წინააღმდეგ. დასკვნა. როგორც ზემოთ განვითარებული მსჯელობიდან ჩანს, თავისუფალ და განათლებულ საზოგადოებაში ქსენოფობიის გავრცელება სრულიად შესაძლებელია. თუკი გავითვალისწინებთ იმას, რომ საზოგადოება არასდროს იქნება თავისუფალი საკუთრების დაკარგვის შიშისგან, არც წიგნების კითხვა იძლევა იმის გაცნობიერების გარანტიას, რომ შენი ერი არ არის სამყაროს ცენტრი და რომ უცხო კულტურის წარმომადგენლებსაც აქვთ შენს ქვეყანაში თავისუფლად სუნთქვის უფლება.